მას გამარჯობათ მოგობარს. მოგესალმებით. მადლობა გადაცემ მაშისტუმ რობისტვის. თქვენთან ძირითადად სირიის თემაზე მინდა საუბარი. აღმოსავლეთ ცოდნა ხართა ამ საქმის სპეციალისტი და კარგად ისწავლეთ ამ რეგიონს, მაგრამ მანამდე მინდა ჩვენს წინა თემაზეც ერთი კითხვა დაგისვათ. ატოჩი მიზნარე მოვლენებთან დაკავშირებით რას ფიქრობთ? ანუ დაეთახმებით ოპოზიციის პრეტენზიებს, რომ ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს ამის საწინააღმდეგოდ და რისი გაკეთება შეიძლება ამ შემთხვევაში? არაფერს არ აკეთებს, არც აკეთებს და ვერც აკეთებს რა. ორივე არის ახლა, ყოველთვის ერთმანეთზე ნაცვლება რა, ებაშურვილზეა დამოკიდებული. არც აკეთებს და ვერც აკეთებს რა. ამ ხელისუფლებისთვის არ არის ეს თემა ყველაზე მნიშვნელოვანი. სხვა მნიშვნელოვანი ეგრეთ წოდებული ჭყალებში მნიშვნელოვანი თემები აწუხებთ მათ რა. ტერიტორიული მთლიანობა სამხრეთ ოსეთის საზღვრები თუ ადმინისტრაციული თუ პოლიტიკური თუ იქ არ ერთი კაცი ყავთ მარტო, რომელმაც მეტნაკლებობით იცის ეს პრობლემა, ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა, ეს არის გია ვოლსკი. დანიშნავს უბრალოდ აი მიახლოებული წარმოდგენა არ აქვთ, ხო მე გეუბნებით ოცნების შემადგენლობას, პარტიულ შემადგენლობას. არ არიან ამ საქმის მცოდნენი, არც მოშურნენი და მოშურნენი ამ საქმის. არ აქვს ჩამოყალიბებული პოლიტიკა. ოცნება დღეს დაკავებული ერთადერთი თემით, უფრო სწორად ვიძინა ივანიშვილი, ესე როგორმე დარჩეს ხელისუფლებაში და ხო, მაგრამ ასეთი რაღაცები მის წინააღმდეგ მუშაობს საბოლოო ჯამში. ხო, მის წინააღმდეგ უკვე დიდი ხანია ყველაფერი მუშაობს, მაგრამ პრობლემა ზუსტად ამაში გვაქვს, მე რა ფრა რო არა ადეკვატურები არიან, არ არიან შესაბამისობაში რა. ვერ ხვდებიან რა ემუქრებათ, ვერ ხვდებიან რა საფრთხეები არის, ვერ ხვდებიან იმასაც, რომ აი გონიათ თავის ნარატივი ახლა, ხო, რომ ნაციონალური მოძრაობის ბრალი რახან არის, 9 წლის ისა რა ქვია ამბები, იგივეს ნარატივს აწვევიან, რომ ჩვენ რა შოში ვართ, ეს იმის ბრალი. და ეს აღარ მუშაობს და ხშირ შემთხვევაში მე მინდა გითხრათ, რომ პირიქითაც მუშაობს უკვე. პირიქითაც მუშაობს. ბატონო, მაგრამ მოკლედ რომ ვთქვა, რისი გაკეთება შეიძლება? არ გამოიჩენება შეიძლება, როცა რუსეთი მოდის და რაღაცებს არჭობს იქ, შენ რა უნდა შეიძლება რომ? აა, ვერაფერს ვერ შვებია. ყველაფრის გაკეთება შეიძლება. ну ახლა ბევრი რაღაცების გაკეთება შეიძლება, ახლა ამას არ ჩამოუყვები მე, იმიტომ რომ შეიძლება არც იყოს მიზან შეწონილი, მაგრამ მე ერთი რამე დანამდვილებით შემიძლია გითხრათ მე რა ფრა რომ დანამდვილებით არანაირი უსაშველო ჩვენ ქვეყანას არ ჭირს. მათ შორის არც ტერიტორიული მთლიანობის საკითხი. სხვათა შორის ჩვენი მოსახლეობის დიდ ნაწილს გონია, რომ ეს არ მოგვარდება, იმდენად რთული არის. რთული კი არის, მაგრამ მოგვარების სქემა კიდე აფხაზეთი, კიდე სამხრეთ ოსეთი არსებობს. ახლა ამაზე ვერ ვილაპარაკებ. საკმაოდ მარტივი, მაგრამ პრობლემა არის, არ არის პოლიტიკური, არ არის პოლიტიკური ნება. არც თბილისში, არც მოსკოვში, არც ხინვალში, არც სოხუმში, არც ბრიუსელში და არც ვაშინგტონში, ვინც მოთამაშეა ამ საქმეში, ხო? არავის არ უნდა ამის მოგვარება ამას. არავის და არც არავის არ აქვს სურვილი და არც ცალია თქო. კი ბატონო. კარგი, ჩვენ ძირითადად საუბრთან დავუბრუნდეთ სირიას. თქვენი შეფასებები მაინტერესებს. დღეს გვაქვს ასე სიტუაცია, რომ ამერიკა ამბობს, რომ რუსეთი და თურქეთი დათანხმდა შეწყვიტო სამხედრო ოპერაცია, თუმცა თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ თუ ქურთები 35 საათის განმავლობაში არ გავლენ, თურქეთი სამხედრო ოპერაციას განაახლებს. რა ხდება თქვენი აზრით ამ მომენტისთვის სირიაში? როგორ აფასებთ იქ მიმდინარე მოვლენებს? როგორ აფასებთ ამერიკის პოზიციას? ამერიკას მიმართ მეური საყვედური გაისმა, რომ მათ მიატოვეს თავიანთი მოკავშირეები ქურთები, აეთანხმებით თუ არა ამ ბრალდებას და ასე შემდეგ. ის რაც ხდება ახლა სირიაში, პრინციპში მოსალოდნელი იყო, არაფერი მოულოდნელი არ იყო, იმიტომ რომ შემდეგი სტადია ამ კონფლიქტის, ისლამური სახალიფოს განადგურების შემდეგ, ყველა ვარიანტი ამაზე ბევრჯერ მითხავს კიდევაც წლების წინაც. შემდეგი საკითხი იქნებოდა ქურთული საკითხი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქურთები არიან ძვირფასო მეგობრებო, ყველაზე დიდი ეთნიკური ერთეული მსოფლიოში. 40 მილიონიდან ზემოთ იწყება, იმიტომ რომ ზუსტი ციფრი არავინ არ იცის, იმიტომ რომ არც თურქები აქვეყნებენ ნამდვილ თქვათ რიცხოვნებას, არც ირანელები, არც ერაყელები და არც სირიელები, მაგრამ სადღაც გაეროს მონაცემებით 40 მილიონზე მეტი უნდა იყვნენ. ეს დიდი მასაა.
ხალხის ეს დიდი მრავალრიცხოვანი ერი არის საკმაოდ საინტერესო ისტორიით, ძველი ისტორიით, მიდიელების მემკვიდრეობად თვლიან ისინი თავს, რამდენად სამართლიანთა ხეს ცალკე ისტორიკოსების. თუმცა მიუხედავად ასეთი ცხოვრებისა, სხვათა შორის არიან ძალიან მებრძოლი ხალხი, მაგრამ თავი პრობლემა აი მე მგონი შეიძლება. ხო, რა ერთმანეთში აქვთ განხეთქილებები. პრობლემა არის ის რომ საერთო პირი ვერ შეკრეს, ახლა ამას ბევრი მიზეზი აქვს, ობიექტური 4 სახელმწიფოში არიან გადანაწილებული ბოლოს და ბოლოს, ხო ახლა და 4-ვე სახელმწიფო სპეცსამსახურები მუდმივად მუშაობს ქურთების ერთობის წინააღმდეგ, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ძალა არის. ადრე თუ გვიან თემსოფლიოს მათ შორის მეზობლებსაც მოუწევთ ანგარიშის გაწევა ქურთებზე და უკვე უწევენ ანგარიშს. ახლა სირიაში რა ხდება? მოსალოდნელი იყო ის, რაც გააკეთეს ამერიკელებმა. ახლა ვიღაცამ შეიძლება დაარქვას ამას უკურთებს გაწირეს. მიატოვეს. მიტოვებით არ მიატოვეს, მაგრამ მათი და არ მიატოვებენ, იმედი მაქვს, იმიტომ რომ ამერიკელებს ეს ახლა რომ საბოლოოდ მიატოვონ ქურთები, რომ ამ ეტაპზე მიატოვონ ქურთები, პირს იქცევენ ამერიკისგან და ძალიან გაიზრდება რუსეთის გავლენა, იმიტომ რომ ქურთებს ტრადიციულად აქვთ ურთიერთობა ყველასთან, მათ შორის რუსებთანაც, ჯერ სტალინის დროინდელ მოყოლებული, ხო, განსაკუთრებით ერაყელ ქურთებს, ირანის ქურთებს. ქურთებს აქვთ საინტერესო ურთიერთობა ირანთან, ქურთებს აქვთ საინტერესო ნაწილ, თურქებთანაც იგივე, ხო, არაბებთან, ამიტომ ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც ითვლებოდა და ითვლება და იმედი მაქვს, რომ ასე იქნება, იმიტომ ასეთი სწრაფი ცვლილება არ იქნება, ხა ამერიკელები ასე არ მიატოვებენ ქურთებს, იმიტომ რომ ჯარი გაიყვანეს და მარტივი მიზეზის გამო ძალიან დიდი ფული აჩადებული. ისრო ერთ-ერთზე დარჩნენ თურქეთთან, ხო? არა, ერთ-ერთზე არ არიან ასე ნუიტყვით. იმიტომ რომ რუსებიც მუშაობენ. არ მიატოვებენ ბოლომდე მარტივი მიზეზის გამო, ჯერ ძალიან დიდი თანხები დაიხარჯა სირიის ქურთისტანის საკითხებს და მერე დიდძალი იარაღია ჩატანილი იქ. და გადაცემული ქურთებზე. მერე კიდე ერთი რამე გავითვალისწინოთ ახლა ჩვენ. ჯერჯერობით გარკვეულ წარმატებებს მიაღწია თურქეთის არმიამ, მაგრამ ფაქტი არის, რომ გაჩერდნენ. 5 დღე გაჩერდნენ. ხო, ნუ ეს კი არის ამერიკის სამსახურება და მათი ლაპარაკების თურქეთთან. პომპეოს სახეს ნახავდით, ხო? გრანიტის სახე რო ქონდა, საკმაოდ პრინციპული პოზიცია ქონდათ, ჩავიდნენ ისინ. მანამდე ერდოგანი ეძახოდა, რომ მე ჩემი რანგზე დაბალი ხალხი ვარ, დაველაპარაკები და მე მაინც შეხვდა. ერდოგანსაც არ აქვს ასე მარტივად საქმე, იმიტომ რომ თუ დიდხანს ერდოგანის მიზანი რა არის ახლა? აი განადგურება აი ამ ქურთულ განადგურება და ალეპო, მარადიული ოცნება, ოსმალური ოცნება. ალეპო უნდა დაუბრუნდეს თურქეთს. ხა ალეპოს ჯერ ესე არ უხსენებია. როგორ არ უხსენები? ახლა ეს პანოსმანიზმის არა, გასაგებია რა ამ ოპერაციის პირობებში. ალეპოს უახლოვდებიან 30 კილომეტრით. კი ბატონო, მაგრამ ეხა თქვენ როგორ ფიქრობთ, შევარდ თურქეთი ალეპოს შემოიერთე? არა, შემოიერთება. შემოიერთება, ასე არ ხდება. მაგრამ ჩვენთან არ შეუერთებია ცხინვალი და აფხაზეთი, მაგრამ წართმეულია. და რუსეთის ხელშია, ხო? ხო არ შეუერთებია ყირიმები. ყირიმები. ისე იქნება ალეპოც დაარქმევს ჩtildeოეთ სირიის გადარჩენის და ჰუმანიზმის იმას რო ქვია ზონას. ხო? ძალიან კარგ სახელს დაარქმევს თურქეთი, მაგრამ 30 კილომეტრიანი ბუფერული ზონის შექმნა, ეს არის манипуляციის დიდი საშუალება, ჯერ ერთი ქურთებს ყოფს, თურქეთის ქურთებს და სირიის ქურთებს. და ამერებს იქ სირიელ ტოლულებს ჩასახლებს. სირიელ ტოლულებს აპირებს манипуლირებას. მაგრამ ერდოგანი არ არის სიტუაციის ღმერთი ახლა. მაინც არ არის. ხო, როცა მან თქვა, რომ 5 დღე არ გააგრძელებს, ეს ნიშნავს, რომ გარკვეული სისუსტები მას აქვს და მერე კიდე გაითვალისწინებ. ხო, მაგრამ ხა იმ უკვე სირიის ქურთების გენოციდი თუ დაიწყო და დარბევა თუ დაიწყო, ამას ჩაერთვება ძალიან სერიოზულად ჩართულია უკვე ისრაელი. ისრაელი იქამდე არის წასული, რომ ერაყის ქურთისტანის აღიარებაზე დაც თანახმა არის, რამე რო იყოს. ისრაელი დაეხმარა ძალიან სერიოზულად. ქურთებს ყველაზე დიდი ავტონომია აქვს, ხო? ფაქტობრივად სახელმწიფო აქვს იქ. ფაქტობრივად სახელმწიფო და
მერე სირიელი ქურთები ზრბევა თუ გაგრძელდა, რა თქმა უნდა, ერაყელი ქურთები მათ და თურქეთში მცხოვრები ქურთები ხმას რატო არ აი მაგას, ანუ პირველი სტადე ხიფათ სირიელ ქურთებს შეიძლება შეუერთდნენ ერაყელი ქურთების ჯარი სახელად პეშმერგა, ანუ შეძირულები. პეშმერგა ეს არის რეგულარული არმია, მე რომ ვკითხოთ ახლო აღმოსავლეთში ერთ-ერთი საუკეთესო და ბრძოლისუნარიანი შენაერთიანი. თუ არ ცდები სადღაც თოპ ქვეშ მათყავთ 200-დან 300,000 მეომრამდე, მათ შორის ქალებიც, დიდი სიმამაცით იბრძვიან ქურთი გოგოები. ყოჩა ღმა ქალბურას, ხო? და ესე პირველი ეს არის ერაყელი ქურთები, არ მიეხმა ძიმე ტექნიკაც აყავს ხოთა შორის ერაყელ ქურთებს. და მეორე, თვითონ თურქეთში არ დაიწყოს ქურთების აჯანყება. ხო, იქ თათა სხვა შორის არაფერი არ არის. ხო, და ეგ არის ყველაზე უფრო სახიფათო. ცი როგორ არის? დრო მუშაობს როგორ? 10 ლიან ერდოგანს. ეს საინტერესო რა პოზიცია აქვს იქ, იმიტომ რომ იქ ქურთები თურქეთში პარლამენტშიც არიან, ხო? თურქეთის პარლამენტში და არ ხმას არიღებენ რა ქურთები. როგორ არის? როგორ არის? თურქეთში ძალიან სერიოზული სიში და პოლიტიკური დაპირისპირება მიდის და უკვე როგორ ჩანს ეთნიკურიც, იმიტომ რომ 1/3 თურქეთის მოსახლეობა ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ რა არის ქურთები. ქურთებს მე ძალიან საინტერესო პოლიტიკა აქვთ. საოჯახო თურქეთში. ქურთი ქალები ერიდებიან თურქებზე გათხოვებას უკვე, თხოვდებიან მარტო ქურთებს. და დემოგრაფია. სადაც თურქებს დაუვარდათ ძალიან ეს გამრავლება, 2-3 შვილი ყავთ მაქსიმუმ თურქებს, მაგრამ ქურთებს 5-6, 10. მე ძალიან სერიოზულ ქურთებთან მაქვს საერთო ურთიერთობა და ერთ-ერთ შეხვედრის დროს ასე პირდაპირ მითხეს, რომ დრო მაინც ჩვენზე მუშაობს, იმიტომ რომ ჩვენ უფრო სწრაფი ტემპით მრავლდებით და შეიძლება ჩვენ ერთ დღეს თქვათ 20-25-30 წელიწადში აღმოჩნდეს, რომ თურქების კი არ არის, ქურთების. მოსახლეობა ესე ფასერიელი თუ სურიელი ქურთები თუ შეეკრებიან იქ ერაყის ქურთისტანი, ახლა თუ ისეთ საშიშროებს ნა შედგას თურქეთი და აი ამ ბუფერული ზონის შექმნით ამ პრობლემას ამერ მოაგვარებს. დროებით ვერაფერს ვერ მოაგვარებს საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ისე ვიმეორებ რა. ჩვენ როცა ცხინვალზე და აფხაზეთზე ვლაპარაკობთ, საუბარი არის 25,000-ზე და სადღაც ყველაზე ოპტიმიストური დათვლით 100,000 აფხაზ. ხო? რიცხვს აქვს მნიშვნელობა. და როცა ქურთებს ვლაპარაკობთ 40 მილიონზე ვლაპარაკი. და მე დიდი ეჯვი მაქვს, რომ სადღაც 60 მილიონამდე არის. იმიტომ რომ თურქეთში არის ასეთი ხალხი არის, რომლის ეთნიკური მიკუთვნება დღემდე არ არის ჩამოყალიბებული მეცნიერები და თვითონაც ზაზაქვი ამ ეთნიკურ ჯგუფს, სადღაც 5-6 მილიონამდე არიან. მეცნიერების დიდი ნაწილი, ხო, მეცნიერების დიდი ნაწილი და თვითონ ეს ზაზას ტომის წარმომადგენლები თვლიან, რომ ისინი ქურთები არიან. მათი იდენტიფიცირება მიდის ინტენსიურად, რომ ისინი არიან გაქურთება. ანუ ქურთულ ერთობაში შეშ. ანუ პლუს არიან იეზიდები, რომლებიც იეზიდები ცოტანი არიან, თუმცა იეზიდები ქურთებთან მიუხედავად იმისა, რომ ეთნიკურად ქურთები არიან, კარგი ურთიერთობა არ აქვთ, ხო? არა, როგორ არ აქვთ. ნუ რაღაც კონფლიქტი იეზიდები დაიცვეს, ყველაზე უფრო მეტად იეზიდები დაიცვეს ქურთებმა ახლა, როცა ხო, არა, ეს გენოციდი როცა მოხდა, ისის თემაში იქ ქურთებს ადანაშაულებენ მიტოვებაში. იყო ასეთ შემთხვევებიც, მაგრამ მიტოვება მარტო ქურთებისგან კი არა, სხვების მხრიდანაც იყო. დასავლეთმაც გარკვეულწილად არა სწორად რეაგირებდნენ და გვიან რეაგირებდნენ ამ რელიგიურ და ეთნიკურ უმცირესობას. იეზიდების თემა საინტერესოა. იეზიდები კი არიან ცოტანი, მაგრამ მათ ყავთ ძალიან ძლიერი ემიგრაცია. და იეზიდური ემიგრაცია, რა თქმა უნდა, მუშაობს თავად დამოუკიდებელი ქურთისტანის შექმნის იდეას, ბუნებრივი. ხო? ამიტომ მე ვთვლი, რომ ძალიან საინტერესოდ განვითარდება მოვლენები, ყველა არის ცუდ დღეში. კეთო, სირიის თემასო დავუბრეთ ახლა. სირიაში რა კონფიგურაციაა? ჩვენ ამ სიტუაციამ მივიღეთ თქვი, ქალაქებს სადაც ვერ აკონტროლებს და რუსეთი და ასადი, უცებ თავისუფლად შევიდნენ იქ, დაუთმეს ქურთებმა, იმის გამო რომ თურქები არ შემოსულიყვნენ. ანუ რეალურად ვინ მოიგო ამ კონფლიქტისგან ახლა რუსეთმა და ასადმა, ხო, საბოლოოდ? ასადმაც მოიგო და პრინციპში ერდოგანსაც უნდა აწყობდეს ახლა დემარკაცია საზღვრის და ისევე საზღვარზე თქვა სირიის არმიასთან ურთიერთობა მისთვის უფრო ისაღები შეიძლება იყოს, ვიდრე ასეთი გაუკონტროლებელი ტერიტორია, მაგრამ
ერთადერთი ამაში გეთანხმები, რომ ყველაზე მეტად მოიგო ახლა კასადმა, იმიტომ რომ საზღვარის ვერ ციოცნებებდა ამას. აი, გავიდოდა საზღვარზე. ას ლაპარაკობ. ხო? გადის საზღვარზე, იდლიბს აქცევენ ალყაში, იდლიბში ზუსტად თურქული, პროთურქული ოპოზიცია არის, ხა? არ ვიცი ზუსტად ისეთი მძიმე ვითარება არის რომ პროგნოზირება ძალიან რთულია ხა რა მოხდება როგორ მოხდება ჩაერთვებიან და ხა ისე იმუქრება ისე ჩაუშოხლო დაი ხო განვაახლებთ ოპერაციას თუ არ წავიდნენ თურქები იქიდან სადმა წავიდნენ თურქები სამხრეთისკენ უნდა დაიწვიონ ანუ შეერაღებული ძალები უნდა გადაწვიონ იქეთ მაგრამ ეს მიზეზე მე რასაც უყურებ დინამიკაში არის ჯერჯერობით ყველაზე მომგებიან პოზიცია რა თქმა უნდა გაიმყარა ასადმა და რუსეთს აქვს ძალიან საინტერესო პოზიცია. ძალიან ძნელად გამოსაცნობია ხა რუსეთი და პუტინი რას იზამს ახლა. ერდოგანის მხარეს დაიჭერს თუ ქურთების მხარეს დაიჭერს, იმიტომ რომ რუსეთი დიდი ხანია ქურთებზე მუშაობს და ერაყელ ქურთებზე განსაკუთრებით. ხო, მაგრამ ნუ ყველაზე მეტად მას უჭირავს ასადის მხარე, ხო? ხო, ხო, თუმცა ერდოგანთანაც თვითონ დაალაგა. ასადის მხარე ახლა ასადი ისეთი მნიშვნელოვანი და დროში გაწელილი ფიგურა არ არის, აი დროში პერსპექტივა ასაც არ აქვს. ასად მაინც უნდა წავიდეს მე დიდი შეთანხმების პირობებში, გარანტიებით წავა ასად, მაგრამ ქურთული თემა დიდი თემაა ძალიან და ხანგრძლივი. ამიტომ არჩევანს რას გააკეთებს, ხო? შეიძლება შომავალიც ითამაშოს და პუტინი აღმოჩნდეს მშვიდობის მყოფელი, მშვიდობის წრედი. ხო? ხო, მაგრამ იქ ხა რასაც ჩვენ დასავლური მედია უჩვენებს, რუსული მედია კი ყველაფერს უარყოფს, მაგრამ აი რუსების მიერ დაბომბილი ქალაქები, მშვიდობიანი მოსახლეობა საავადმყოფოებს ბომბავენ, რა ვიცი, როგორც ამბობენ, მიზანმიმართულად, ხო ხა? ამ ყველაფერს არ ვიცი. არ არჩევდნენ. არა, მაგისი დრო დადგება, მე რა. დრო ყოველთვის დადგება, რა თქმა უნდა. თამაშუქების გასტუმრების, მაგრამ ჩვენ საუბარი გვაქვს აი დღეს და უახლოეს თვეებში და წლებში რა მოხდება. მე ვფიქრობ, რომ რუსეთის პოლიტიკა საბოლოო ჯამში ამ ძაბვას ვერ გაუძლებს. ახლო აღმოსავლეთის ძაბვას ვერ გაუძლებს, საბჭოთა კავშირი ვერ გაუძლებს. ხო. და საბოლოო ჯამში აი უცებ მოწყდება და ჩამოიქცევა ეს ახლო აღმოსავლური პოლიტიკა, იმიტომ რომ რესურსები არ აქვს რუსეთს. ფათაშორისა ეს ტრამპმა თქვა, ხო, განცხადება ალბათ ნახეთ, ხო? უფრო დიდი და ძლიერი იყო რუსეთის საბჭოთა კავშირის დროს და ავღანეთში რო შევიდა, მე რა დაემართა, დაიშალა და რუსეთი შემცირდებოდა, რუსეთი შემცირდებაო საბოლოო ჯამში. ფაქტობრივად დაემუქრა რუსეთს დაშლ. რუსეთი აი ბოლო ბრძოლა არის რუსეთის იმპერიალისტური იდეებისთვის, მე ალბათ დრო მაინც იმუშავებს, სხვა თაობა მოდის ხედავთ უკვე, რუსეთიც იცვლება, არ შეიძლება არ დაეკვემდებაროს ის ცვლილებებს, ხო, ინტერნეტის ეპოქაში ცხოვრობდა. კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან თემას, რაზედაც ნაკლებად საუბრობენ. ძალიან ინტენსიურად და სრაფი ნაბიჯებით ჩდება უკვე ახლო აღმოსავლეთში და სირიაში თვითონ კონკრეტულად ჩინეთი. მაგრამ ჩინეთი მოქმედებს როგორ ახლა? სირია დაინგრა, ხო? 7 წელია ომიდის დაქცეული, ამოგდებული ქვეყანა მიწასთან არის. ო, ალეპო ახსენეთ და ფაქტობრივად არ არსებობს. ალეპო აღარ არსებობს. აღარ არის. ო, მე დავყოფილი რომ ულამაზეს კალაკია. მადლობა ღმერთის ციტადელი ალეპოსი გადარჩა, იმიტომ რომ ორივე მხარე ერიდებოდა ხეთების დროს არის აშენებული სხვათაშორის. ციტადელს ერიდებოდა ორივე მხარე, რომ ესროლოთ, ანუ რაღაცა მაინც იყო დარჩენილი. როგორც თბილისის ომში დააქციეს რუსთაველი ქართველობა, მაგრამ ერთი ტყვე არ ქონდა მოხვედრილი იმას ილიას დააკაკის ძეგლს, ანუ რაღაცა ადამიანი მაინც იყო დარჩენილი ჩვენში. ხო? ჩინეთი როგორ არის ახლა? სირია არის ასაშენებელი ახლა. ფული არ ზირანსა აგზამისი და რუსეთს მით უმეტეს არ აქვს დონბასი და ყირიმი აქვს გისაზრდა ჩამოკიდებული 8 მილიონი მუქთამჭამელი, არაფრის წარმოებელი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა ან ძალიან სწრაფადაც უკვე სირიის აშენების საკითხი რო დადგება, რო უნდა აშენდეს ხო ახლა სირია არ არის პერიფერიული არაბული სახელმწიფო, სირია არის როგორც ქემალ აბდელ ნასერმა თქვა, ეგვიპტელი იყო, ხა ეგვიპტის პრეზიდენტი იყო. კი, რა თქმა უნდა, კაიროში არის არაბების პოლიტიკური ცენტრი, მაგრამ არაბთა გული მაინც დამასკოში ძგერს. იმიტომ რომ დამასკოა რა, არაბების გული. სირიის აღმშენებლობის საკითხი რო დადგება, ფულს ვინ დახარჯავს? ირანს ფული არ აქვს, სანქციების ქვეშ არის.
რუსეთი სანქციების დახარჯავს აიღებს იმ ქვეყანას. რას დაიღებს? სირიას. ჩინეთი? რატომაც? ჩინეთი ცოტა ძალიან უცნაური არის ჩინეთის გამოჩენა. უცნაური რატო არის? შეხედე. რაიმე ნიშნებს ატყობდეთ თქვენ პროგნოზებს? არა, არა, ნიშნებს კი რომ ინტენსიური მუშაობა მოხდეს საელჩოების დონეზე და ასე შემდეგ და საერთოდ ეს პროექტი განიხილება, რომ ვინ ააშენებს სირიას ჯერჯერობით დიდ ინიციატივას არავინ არჩევს. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, როცა გავიდა საბჭოთა კავშირი აფრიკიდან, დატოვა, არ ჰქონდა იმის შენახვის თავი, ამერიკელებმა დატოვეს აფრიკა. იმიტომ რომ იქ იმდენი პრობლემა არის, ეთნიკური, ტომობრივი, რასობრივი, სხვათა შორის, არის ვიჩის პრობლემა, ეპიდემიების პრობლემა, დატოვეს და დაიწყო ათვისება ჩინეთმა. დღეს აფრიკაში ყველაზე დიდი ინვესტიციები მიდის ჩინეთით. ჩინეთი ასე მუშაობს, პოლიტიკაში არ არის, მარტო ეკონომიკაში. მარტო ეკონომიკაში და ნახოთ ეს თქვენ პროგრამაზე ეს როელ დამშეული და დაქცეულია ხო ხო გესმით ნახოთ ეს თქვენი პროგნოზი რამდენად გამართლება ბოლოს მინდა ეს შევაჯამო თქვენ პრინციპში მე პროგნოზი ვერ გავაკეთე იმიტომ რომ არა პროგნოზირებ აი გავა ახლა როდის გადის ზეგ ხო თურქეთსულ აი 15 საათიო ჩაუშოვო ვერ გეტყვი რა იქ ხო თურქები ქურთები დაიხევენ თუ არ დაიხევენ უკან ხო ეს ანუ თურქები გაჩერდებიან თუ ქურთები არ დაიხევიან, ერაყელი ქურთები ერევიან, თურქეთში გამოსვლები იწყება თუ არ იწყება. დიდი ამბავი, ამას შეიძლება დიდი დიდი კატაკლიზმი და ჩვენ შეგვეხება უცილებლად, იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკა თურქეთის ეკონომიკაზე არ მიმული და ახლა ის თურქეთის ეკონომიკა თუ დალეწეს ახლა ამერიკელებმა, ჩვენ მეორე ვიკითხოთ. ტრამპი გემუქრება, მაგრამ ნახოთ. ნახოთ, ჩვენ ამ შემთხვევაში თურქეთის ეკონომიკას უნდა გულშემატკივროთ, სხვა გზა არ აქვს, რომ სანქციები არ დააკისრო. დიდი მადლობა გადაცემაში თურქეთის. ნახოთ, მართლაც როგორ გამითარდება მოვლენები. გუბა სანიკიძე იყო ჩვენ სტუმარი, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა, მე ხვალამდე გემშვიდობებით.